პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობაკიძემ დააკონკრეტა თუ რა იქნება სახელმწიფოს პრიორიტეტი ინოვაციებისა და ტექნოლოგიების მიმართულებით. კიდევ ერთხელ მოგუსმინოთ ირაკლი კობაკიძეს. მომდევნო სოფლიოში ხელოვნური ინტელექტის განვითარების გარეშე გლობალურ კონკურენციაში ღირსეული ადგილის დამკვიდრება ბუნებრივია შეუძლებელია. ამ ახალ რეალობაზე საპასუხოდ განათლების ჟანდაცვის სოფლის მეურნეობის სხვა მიმართულებებით ხელოვნური ინტელექტის დანერგვაზე სამუშაოდ შეიქმნება სპეციალური სამეცნიერო ჯგუფი. შემდეგი საკვანძო მიმართულება ფაგები. მოგეხსენებათ, საქართველო ამ ტექნოლოგიებში არის პიონერი, აქვს ქვეყანას ფაგების კვლევის თითქმის საუკუნოვანი გამოცდილება. დღეს, როდესაც სოფლიოს მასშტაბით განსაკუთრებით იზრდება ფაგებზე მოთხოვნა, საქართველოს შეუძლია სოფლიოს შესთავაზოს მნიშვნელოვანი ტექნოლოგიური პროდუქტები ამ მიმართულებით. და ბოლოს, აგროტექნოლოგიები აგრარულ სექტორში საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილია დასაქმებული. სააგენტო მიზნად ისახავს ახალი სამეცნიერო ტექნოლოგიური პროდუქტების შექმნას, რომლებიც ქართველ ფერმერებს პროდუქტიულობის და კონკურენტუნარიანობის გაზრდაში დაეხმარება. დღეს ჩვენ ფარმა სექტორის ნაწილი ჩამოვიფარგლებით, თუმცა მოგვიანებით უფრო ფართოდ განვიხილავთ აგრიტექის მიმართულებასაც. ცხადია, მე ნელ-ნელა გადავინაცვლებ ახლა ჩემ სტუმართან, რომელიც უკვე მელოდება ანალიტიკას მაგიდასთან, სამედიცინო ცენტრი ლაბუნოს გენერალური დირექტორი გია კავკასიძე იქნება ჩემი შემდეგი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო გია, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო გია, თქვენ ჩემთან ერთად უსმენდით ცოტა ჯავახიშვილთან ინტერვიუს, რაღაცნაირი ფორმულა მოხაზა მან, ესე ვთქვათ, ბიოტექის განვითარების. ერთი, ეს არის მთავრობის ნაკლები ჩარევა ამ სექტორში. მეორე, ეს არის მოთხოვნის არსებობა თავად ტექნოლოგიური და ინოვაციური განვითარების მიმართ. და მესამე, წარმატების ისტორია, რომელიც რეალურად უნდა შედგეს იმისთვის, რომ შემდგომ ეს ინტერესი გაღრმავდეს და განვითარება დაჩქარდეს. თქვენც ასე ხედავთ დაახლოებით ამ ფორმულას? დაახლოებით კი. კარგია. რა არის ეს დაახლოებით? აი, რატო იცით, მაგალითად, რაც შეიძლება სახელმწიფოს, ხო? სახელმწიფოს უნდა შექმნას გარემო განვითარებისთვის. აი, ეს არის სახელმწიფოს მოვალეობა. მაგალითად, ცოტა სადაც ხოვრობ, ცოტა ჩემი მეგობარია და ამიტომ ვიცი. სან-დიეგო ითვლება ბიოტექის ჰაბად. შექმნილია გარემო, ეხა ეს ამერიკის ცენტრალურ იმას არ გავუკეთებია მთავრობას, კალიფორნიამ გააკეთა. მაგრამ ჰაბი არის. ასეთი ჰაბი არის იტალიაში, მაგალითად სიცილიაზე, კატანიაში. ეხლა საიდან ვიცით, მე 15 წელი მუშაობდი დიდ ფარმა ბიოტექში და 4 წელი სტარტაპში. ანუ პატარა კომპანიაში მუშაობის და დიდი კომპანიაში მუშაობის. ხო, და ეს კატანია საიდან ვიცით? კატანიაში შექმნილი არის ზუსტად ბიოტექის ჰაბი სტარტაპებისთვის, სადაც ფასები ნაკლებია ყველაფრის, R&D-ის, გამოყენების, მაგალითად აპარატურის, ვივარიუმის, იმიტომ რომ მოიხსენებათ, რომ ახალი პრეპარატის შექმნაში ძალიან დიდი, ესე რა ქვია, ნაწილი ეთმობა ცხოველურ მოდელებს, ხო? და მეორე უკვე მიდის ამის გავრცობა სხვადასხვა ფაზაზე. პირველი ფაზის, მეორე ფაზის, კვლევები და რაღაც რაღაც. ამდენად, სახელმწიფოს როლი ჩემს აზრით ეს არის, გარემო უნდა შექმნას. მე მაგალითად მილანთან ვარ ნამყოფი ყოფილ დიდ ფაბრიკაში. მილანის მუნიციპალიტეტი უფასოდ აძლევდა სტარტაპებს 5 წლით მათ ფართებს, რომ ოღონდ ემუშავოთ. 5 წელი, იმიტომ რომ 5 წელი ითვლებოდა, რომ 5 წლის მერე სტარტაპი თუ ვერ ამოძრაოდა, ხო, იმისგან არაფერი არ გამოვა. გამიგეთ? ხო, აი ეს არის სახელმწიფო ხელშეწყობა, ჩემი აზრით. და მეორე მხრივ აბსოლუტურად ვეთანხმები ცოტნეს, რომ მიკრომენეჯმენტი არ არის სახელმწიფო საქმე. ჩარევა არ არის სახელმწიფო საქმე. გარემო შექმნა არის სახელმწიფო. აი ეს თუ შექმნა გარემო, მაშინ ამ ეს ჩარევა ეფექტურიც იქნება და ადეკვატურიც. ხო, აი ვთქვათ, პრემიერ-მინისტრის ეს განცხადება, რომ რაღაც კონკრეტული პრიორიტეტული სფეროები გაჩნდება, სადაც ინოვაციების და სხვა ტექნოლოგიების მხარდამჭერი, მათ შორის სახელმწიფოც იქნება. როგორ გესმით ამ ეტაპზე იმ გამოცდილებით, რაც უკვე აქ გაქვთ ჩვენს ქვეყანაში ბიზნეს წარმოების კონკრეტულად? უკვე რა არის ჩვენ თუ განვითარება გვინდა, მაღალ ტექნოლოგიების გარეშე არაფერი არ გამოვა. ესე იგი, ჩვენ უნდა განვითაროთ მაღალი ტექნოლოგიები და ვიყოთ კონცენტრირებული ექსპორტზე. იმიტომ რომ საქართველო იმდენად პატარაა, რომ შინაგანი ბაზარი ვერ უზრუნველყოფს ამ ტექნოლოგიების განვითარებას. ეხლა შეიძლება თქვენ მოაყურებელი არის ის, ერთი წამალი, ხო, წამალი. ერთი პრეპარატის გაკეთება მოლეკულიდან აფთიაქამდე დაახლოებით 1.2 მილიონი დოლარი ჯდება და დროის ხრივ დაახლოებით 10 წელი.
გამიგეთ? აი ძალიან ხარჯიანია მეცნიერება. Და კიდე ერთი ფაქტი, რომელიც ასევე საინტერესოა, 5000 ახალი მოლეკულიდან ერთი აღწევს ბაზარზე. Ამიტომ აი ეს ყველაფერი ხარჯების გათვალისწინები და იმეებით, ხო? მე რე ხომ და მოიგოს კამპანიამ ეს თავისი ხარჯები. Ამას საქართველოს ბაზარი არ ეყოფა, ეს ერთი და მეორე კიდე მაღალ ტექნოლოგიურ ბიოტექი რითი არის იცით კიდე მიმზიდველი ძალიან ბევრ ინვესტიციას მოითხოვს თავის დროზე მაგრამ როდესაც უკვე დალაგდება ძალიან იაფიჭდება წარმოება გამიგეთ აქ ლაპარაკი არ არის მაგათაც აი ხა მე როცა მუშაობდი ბიოტექში როგორ იყო იცით მე სამედიცინო მარკეტინგის ხელმძღვანელი ვიყავი მაგრამ ჩვენ ვასწავლით ექიმებს ახალი რეკომბინანტული პრეპარატების მოხმარებას და ამიტომ ჩვენ გვასწავლიდნენ ჩვენი სპეციალისტები კამპანიის რა როგორ არის ეს ყველაფერი და როგორ უნდა მოგვეყოლა ამიტომ დავდიოდით კვლევით ლაბორატორიაში დავდიოდით წარმოებაში და ჩემ გაოცება საზღვარი არ ქონდა როცა ვნახე პირველი ბიორეაქტორი ისე იგი არც კონვეიერი არც არა აი ბიორეაქტორი რომელიც გამოიმუშავებდა წელიწადში 1 მილიარდის ღირებულების ახალ პრეპარატს. გამიგეთ? ხო, ეს და თქვენ რო კითხეთ ცოდნაო იმას რა ქვია და ცოტნეს ხო და ისევ რო შევეხოთ პრემიერ მინისტრის აი-ის რა ქვია artificial intelligence ხელოვნური ინტელექტის კი მქონდა. სკოლაში მათემატიკა თუ არის საფს ბავშვებო. ვერანაირი ხელოვნური ინტელექტი ჩვენ არ გვექნება. იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტი დაყარებულია პროგრამირებას და პროგრამირების ანი და ბანი არის მათემატიკა. გამიგეთ? თუ სკოლის სისტემა არ შეიცვალა და თქვენ თუ ნახავთ პიზას იმას რა ქვია კვლევებს, კატასტროფული მდგომარეობაა ჩვენთან სკოლაში. აი ეხლა ვერ დაიწყოს ეს ყველაფერი, დაახლოებით ალბათ 10 წელიწადში გვექნება რაღაცა კარგი რეზულტატი. ამიტომ ცოდნა ეს არის პირველი მოთხოვნილება. მეორე მე რაც ნახია ესე წარმოება შეიძლება დისციპლინა თუ არის ხო კაცრი დისციპლინა აი ესე როგორც ჯარში ან გენერალურ ჯარში ვერ იმუშავებს ბიოტექნოლოგიური საწარმო რატო იცი წამებში არის ყველაფერი გათვლილი იმიტომ რომ იქ კონცენტრაციების შეცვლა არის საჭირო რაღაცის გამოცვლა არის რაღაცა უნდა დაუმატო რაღაცა უნდა მოაგრო ერთ რაღაცას და всё მთელი პროცესი იშლება გამიგეთ და აი დისციპლინა ძალიან მნიშვნელოვანია ესე რომ და მესამე ფაგებს რა შეიძლება ფაგები ძალიან პატარა ნიშა არის ბიოტექნოლოგიის ძალიან კარგია საქართველოსთვის ერთ-ერთი წამყვანი იყო აი ელიავამ დაიწყო ეს ყველაფერი ხო საქართველოს ჩემისაც ურჩევნია ძალიან პატარა ნიშაში იყოს პირველი ვიდრე დიდ ნიშაში იყოს 75 ამიტომ თუ შეინარჩუნებს აი ელიავას ინსტიტუტი ამ წარმოებას და გააფცობს ძალიან კაი იქნება მაგრამ ეს არ ნიშნავს ბიოტექის განვითარებას ხო ბიოტექი ცოტა სხვა რამეა. ესეც ბიოტექია, ფაგები, ოღონდ ცირე ნიშით და ჩვენ ვლაპარაკობთ რეკომბინანტურ ბიოტექნოლოგიურ პროდუქციაზე, რომლის გაყიდვები მილიარდებია. თქვენი ბიზნესის მაგალითად ლაბუნოს მაგალითზე რა შეგვიძლია რომ? ოხ, ლაბუნო იცით რა არის, ჩვენი ლაბუნო პირდაპირ ამასთან დაკავშირებული არ არის. ლაბუნო უფრო ჩვენ დავიწყეთ იმის პანდემიის დროს. განვავითარეთ ლაბორატორია და შემდეგ გვინდოდა გადავსულიყავით გენეტიკურ კვლევებზე, აი რაც თქვა ცოტნემ. დღეს როგორ არის იცით? ესე იგი თანამედროვე ონკოლოგიური კვლევები ჯერ ესეთი დამტკიცდა რომ ონკოლოგიური დაავადებები არის გენეტიკური დაავადება. თუ გენეტიკური ცვლილება არ მოხდა, იქ ონკოლოგიური დაავადება არ განვითარდება. გამიგეთ? და ამის გამო და ამის ცოდნა ჩვენ მოგვცა ზუსტად ადამიანის გენომის პროექტმა და ამის საფუძველზე შეიძლება ბევრი ონკოლოგიური დაავადებების ჯერ ესეთი ადრეული დიაგნოსტიკა მეორე რისკ ჯგუფების განსაზღვრა და მესამე კიდე ეგრეთ წოდებული მიზანმიმართული თარგეტით მკურნალობა ეს ყველაფერი არის ბიოტექსე რა თქმა უნდა მიდის ისე ბიოტექამდე ნუ ჩვენ სიმართლე რომ გითხრათ ცოტა შევფერხდით ერთი რამის გამო ეს ამ კვლევებს არც ერთი დაზღვევა არ იხდის და ეს არის საკმაოდ ზვირიანი კვლევები. ყველას არ აქვს საშუალება იგივე ონკოლოგიურ პაციენტს, ხო? რომ 1000 და 2000 ლარი გადაიხადოს იმაში, რა ქვია, კვლევაში, იმიტომ რომ ასე ღირს ეს. თვითონ აპარატურა ზვირია და რეაგენტების ზვირია, გამიგეთ? აი მაგათა ჩვენ ვასრულებდით კვლევებს და ახლობებით $300, რომელიც ევროპაში 800 ევროზე
ეფიარგის. მაგრამ აიც ვერ გავაკეთეთ, იმიტომ რომ ვერ შეოქმენით ნაკადი. და ნაკადი შექმნა შეიძლება ყიდველობითი უნარიანობა. ხო, აი ამ გამოწვევების, თქვათ, აი ამ ობიექტური რეალობების გათვალისწინებით, რაში ხედავთ, თქვათ, აი გარღვევის შესაძლებლობას იმისთვის, რომ თქვათ, სუნთლად არ ჩამოვრჩეთ ამ განვითარებას, რომელიც მარათონიდან სპრინტამდეო. ხო, ანუ ძალიან სწრაფად მიმდინარეობს. ცოდნა. დასავლა. ეხა მაგალითად, აი ჩემი ამხანაგების, მე შვეიცარიაში ვცხოვრობ დიდი ხანი. ჩემი ამხანაგების შვილი სწავლობდა ციურიხის პოლიტექნიკური ინსტიტუტის, რომელიც მსოფლიოს ხუთეულში შედის თავისი სიძლიერით, ბიოტექნოლოგიის ფაკულტეტზე და ერთ წელიწადში თავი დაანება, იმიტომ რომ ძალიან მძიმეაო, მე მიჭირსო, ძალიან გწირთავენო და მე ამას ვეღარ უძლებ. გამიგეთ? ამას ამბობს შვეიცარიაში გაზრდილი ბავში, რომელიც პრინციპში სკოლა იყო ჯარი. შენ იმიტომ ორდნუნ რაც არის, ხო? ძალიან დისციპლინირებული და ყველაფერი. თქვა რომ ნუ ძალიან მომთხოვნები ეს მომთხოვნი არის ეს დარგი. რის თქვა მიდამით, იცით? რომ ესე იგი უნივერსიტეტში მიდის უკვე მომზადებული ახალგაზრდა, რომელსაც საკმაოდ კარგი ბაზისური ცოდნა აქვს და რასაკვირველია ეს ცოდნა მერე ხმავდება უნივერსიტეტში. კიდე ერთი საინტერესო მომენტია, რაც ცოტრემ აღნიშნა და მერე აღარ განვრცია. ესე იგი სტარტაპების პატარა კამპანიების უმეტესობა ეს არის უნივერსიტეტების სპინოფი. აჰა. გამიგეთ? და იქ მიღწეული წარმატება უკვე არის უნივერსიტეტში ბაზისურის ჯაჭვის შემქმნელი. ზუსტად, გამიგეთ? ესე იგი უნივერსიტეტებში ხდება ბაზისური ფუნდამენტური კვლევები. იქ რო რაღაცას იპოვნია, მე ხო გითხარით, მე 1 მილიარდი არა აქ ეს 1 მილიარდი უნივერსიტეტს, გამიგეთ? გადის სპინოფი, ყალიბდება ახალი კამპანია. მე მაგალითად ორჯერ ვიყავი ესეთი. ყოველ წელს სან-ფრანცისკოში იმართება JP Morgan-ის ბიოტექ ფორუმი, სადაც მოდიან ინვესტორები და მეცნიერები. ხო, აი და ხვდებიან ერთმანეთს. ხო, ეს დარგი არის ცალსახად ის დარგი, სადაც დიდი მეცნიერება და დიდი ბიზნესი, ესე თქვა. მეუბნებთ, აი ესეთი ადგილი არის. მეცნიერება თვითონ ხდება ბიზნესი. ეგეთი ერთ-ერთი ადგილი არის, აი ზუსტად JP Morgan-ის ბიოტექნოლოგიური ფორუმი, იმიტომ რომ მე მაგალითად, როდესაც სტარტაპში ვიყავი, ჩვენ ხდებოდი. დასწრებით ხართ ამ ფორუმს? ხო, დასწრებული მონაწილეობაც აქვს მიღებული, იმიტომ რომ ინვესტორებს ვეძებდით. და ვინ არიან აქ ინვესტორები? ძირითადად ან ჰედჯ ფონდებია, ან ბანკებია, ან ფემილი ოფისი. ხო და ან დიდი ფარმას წარმომადგენლები. და ისინი ეძებენ პერსპექტიულ რაღაცას, გამიგეთ? და თუ გაგემართლა და შეხვდი თუ კარგი პროდუქტი და შეხვდი კარგი ინვესტორს, ხო? ნუ უკვე პროექტი მიდის. აი ჩვენი სტარტაპის პროექტი ვერ განვითარდება, რომ ფული არ ვეყო. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან საინტერესო ვაქცინაზე მუშაობთ, ეს არის რესპირატორული სინციტიური დაავადების ვაქცინა, რომელიც დღემდე არ არსებობს. მე ამ ფორუმზე ვიყავი 2014 წელს. ესე იგი 10 წელი გავიდა, მას შემდეგ ვაქცინა ჯერ კიდე არ არის. ხო და ჩვენ კიდე აღარ გავაგდებით, იმიტომ რომ ფული აღარ ხონდა. მაგრამ მე რის თქმა მინდა, იცით, რომ აი რას თქვენ თქვით, ბიზნესი ხდება მეცნიერებას და მე აი ეს სიმბიოზი ბიზნესის და მეცნიერების წარმოშობს აი ამ ახალ ინოვაციურ რაღაც ტექნოლოგიებს, იმიტომ რომ მარტო ფარმაცევტიკაში ხო არ არის, ხო? ძალიან ბევრი დარგში არის ზუსტად იგივე. რო მეცნიერება და ბიზნესი დაინტერესებულია მეცნიერების მიღწევებით, მეცნიერება დაინტერესებულია ფულით, რო ეს მეცნიერება გააღვივოს. მაგრამ ჯამში მაინც ისე გამოდის, რომ ეს არის კერძო საჯარო პარტნიორობის დიდი პროექტები საჯარო პარტნიორობაში, რაც არ უნდა ჩავთვალოთ, თუნდაც გარემოს უზრუნველყოფა ამ შემთხვევაში. საქართველოში რამდენად არის ეს რეალურად შესაძლებელი? ეს კითხვაც მიჩნდება ხოლმე ზოგჯერ, იმიტომ რომ იცით თქვენ, რომ ფარმაკომპანიები აქ ვთქვათ, დანახულები არიან როგორც ხარბები, როგორც ესე ვთქვათ, და შესაბამისად პოლიტიკაც უფრო მეტად აი რეგულირებისკენ წასული პოლიტიკაა, ვიდრე რასაც ვთქვათ ცოტნე ამბობდა, რომ მეტი თავისუფლება სჭირდება, როდესაც ტექნოლოგიის განვითარებაზე საუბრობ, სადაც ბევრი რამე უნდა მოსინჯო და 10 წელი უნდა გავიდეს იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში რეალურად მოხდე ბაზარზე. ოღონდ როგორ არის, იცით, ხა
მე ბოლომდე ჩახედული არა ვარ ქართულ ფარმაკო ბიზნესში, მაგრამ ქართული ფარმაკომპანიები ეს არ არის ეგრეთ წოდებული full integrated. ისე ის კომპანიები, რომლებიც იგონებენ მოლეკულას. შენ აკეთებენ და მე ვიდეო პრება არა, ასე ვერ. ეს კომპანიები რამდენად შევიცი აქტიურ ნივთიერებას AIP ქვია, active pharmaceutical ingredient, ხო? ამას ყიდულობენ სადღაც და ამისგან ეს ორი აბსოლუტურად სხვადასხვა რამეა. გამიგეთ? ეხა თქვენ რაც გათხედელობაში, ის სუ სხვა ბიზნესია. დიახ, და ასევე ზუსტად ამიტომაც ამბობთ ალბათ, რომ არა ადგილობრივი ბაზრისთვის, არამედ ექსპორტისთვის უნდა იყოს რეალურად ეს. იმიტომ რომ მაღალ ტექნოლოგიურ აი წარმოგიდგენთ, ისრაელი არის მაგის კარგი მაგალითი. Ну, 8 მილიონია მოსახლეობა, ხო? მაღალ ტექნოლოგიური, აი იგივე მაგალითად მანდარი ვეიცმანის ინსტიტუტი, ძალიან ცნობილი ბიოტექნოლოგიური ინსტიტუტი. რომელიც ყოველ წელს მოლეკულებს ყიდის 1 მილიარდად, 2 მილიარდად რა, გამიგეთ? აი ესე მუშაობენ, არის ბაზისური ფუნდამენტური კვლევები, მე რაღაც ეტაპამდე მიდიან და მე იმ წუთში ვეიცმანის ინსტიტუტი ყველა მიცის და ყველა რიგში დგანან, რომ აი რამე ხوار გააკეთა ახალი ამ ვეიცმანის ინსტიტუტმა, გამიგეთ? აი ესეთი რამე არის ჩვენთან საჭირო, მაგრამ ამისთვის ხო ჯერ ბაზისური ცოდნა, მე საუნივერსიტეტო ცოდნა და მე ამ ცოდნის გამოყენება. გრძელი გზა. იმიტომ რომ ჭკვიანი და ახალგაზრდები ისინი რა ქვია, მოდომებული ახალგაზრდები საზოგადოებრივ თუ წავიდნენ, ხო ისინი არ დაბრუნდებიან. თუ აქ არ შეექმნათ ისეთი გარემო, სადაც ისინი კომფორტულად იგრძნობენ თავს. გამიგეთ? ძალიან დიდი მადლობა ბატონო გია. მადლობა გია კავკასიძეს საინტერესო აქცენტებისთვის, როგორც ყოველთვის.